მოგესალმებით ალტავერსში. სივრცეში, სადაც თქვენი სურვილები კურსორის ერთი წკაბით რეალობად იქცევა. შეკვეთა მიღებულია. აქ ყველა კუთხეში საქმიანი რობოტები ფუსფუსებენ. თითოეულ ტექნიკას თავსევლებიან. საგულდაგულო დამზადებენ. ორი ეკრანი. ჯარდანის გასაშვებად. და ჩვენი მიწოდების სერვისის სისწრაფეზე ზრუნავენ. ეს ის გზა, რომელსაც ყოველი ტექნიკა გადის იქამდე, სანამ თქვენთან აღმოჩნდება. ეს კი ჯოია, ჩვენი მხიარული რობოტი. მისი ენთუზიაზმის ელემენტი მუდმივად 100%-ზეა დამუხტული და საქმეს ყოველთვის გულდასმით აკეთებს. ვესტერნების მოყვარულ ჩვენს რობოტს ყველა სექციაში კარგად იცნობენ. ზოგან გართობის სურვილს ვერ თოკავს. ზოგან კი სულაც სულ სხვა მიზეზის გამო მიუწევს გული. სამწუხაროდ, ცალმხრივად. ეს კი გრანდიოზული ტექნოდრომია. საიდანაც შეძენილი ტექნიკა მომხმარებელთან შესახვედრად 19 წისკენ მიემართება. ერთი წუთით დღეს მგონი რაღაც უჩვეულო ხდება. თუმცა ჯოის ეს ვერ შეაჩერებს. სასურველი ნივთი მომხმარებლამდე ნებისმიერ შემთხვევაში დროულად უნდა მივიდეს. ალტავერსში წესრიგს ღირსეული დამცველი ხდოს. როგორც ხედავთ, თქვენი მომავალი ტექნიკა საიმედო ხელშია. და გულშიც. გილოცავთ ახალ ტექნიკას. ალტავერსის ვირტუალურ სამყაროში საინტერესო შეთავაზებები გელოდება. შეიძინე ონლაინ და მიიღე შეკვეთა საქართველოს ნებისმიერ წერტილში.